ნაც ვადიმისა რომ უპირობოდ პატრიარქის კურთხევაზე შეწყვეტილიყო შიმშილობა და შემდეგ გაგრძელებულიყო პოლიტიკური დიალოგი ნაცვლად ამისა ჩვენმა ოპონენტებმა პოლიტიკური მოთხოვნები წაუყენეს ეხლა უკვე პატრიარქს და ყველა ჩვენგანს იმისათვის რომ პატრიარქის კურთხევა შესრულებულიყო მე მიმაჩნია კატეგორიულად მიუღებლად პოლიტიკური მოთხოვნების დანება შიმშილობის შეწყვეტის სანაცვლოდ ჩვენ ისევე როგორც აქამდე თურქეთის ხელისუფლება მზათავართ პოლიტიკური დიალოგისათვის შევთავაზეთ ძალიან ბევრი რამე სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს იმელა ყოფილი ყოფმაყოფილი და ნორმალურ ვითარებაში შეგვეტარები არჩევნები რაღაცეებზე შევთანხმდით სამწუხაროდ ძალიან ბევრი ჩემ წინა რაღაც მომენტის გამო ბოლო წუთში შიდა შეუთანხმებლობის გამო ყოფმანის გამო გადაუწყვეტლობის გამო თუ სიტუაციის გამძაფრების სურვილის გამო ბევრმა მათგანმა თქვა უარი